ინფრასტრუქტურული პროექტები დამხვდა გაჭირებული პირდაპირი გაგებით. ყველაზე მეტად რაც აწუხებს მოსახლეობას, ეს არის სტადიონის პრობლემა, რომელიც ფაქტიურად შარშან გამოცხადებული ტენდერით ვერ და და ვერ დასრულდა. მეცაც გეტყვით, რომ სასამართლოში არის საქმე, მაგრამ იურიდიულად გამოგნახეთ ჩვენ გზები, რომ გამოგვეცხადებია ახალი ტენდერი სტადიონის ასაშენებლად და უკვე აი ხვალზე უკვე შეგვიძლია თქვა, რომ ვაცხადებთ სტადიონის მშენებლობაზე ტენდერს, რომელიც იქნება გარდამავალი ტენდერი და გაზაფხულზე ქალაქს ექნება უკვე ნორმალური, ასე ვთქვათ, ტრიბუნა.